მოგესალმებით ყველასა. კიდევ ერთხელ უსმენთ არდეი დარდოს. ფაქტიურად ვაგრძელებთ ურთიერთობას, თუმცა როგორც უკვე არაერთხელ დავაანონსეთ ეთერშია ჩვენი წინა საახალწლო გადაცემა არის 2021 თაკოსთან ერთად. მადლობა რომ გვისმენთ და ჩვენთან ერთად იქმნით წინა საახალწლო განწყობას. სურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი, კომპოზიტორი, უამრავი სიმღერის ავტორი და შემსრულებელი კოტე ქარუმიძე. მოგესალმებით. საღამშიდობი. მოგესალმებით ჩვენს მსმენელს და წინასწარ ულოცავ დამდეგ ახალ წელს და შობას. დიდი მადლობა, მეც ასევე გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს. გასულ წელსაც იყავით ჩვენი სტუმარი, ჩვენი წინასაახალწლო გადაცემის და ეს ერთგვარი ტრადიცია, ხო? ალბათ, ასე ჩამოყალიბდა. კარგით, ესე იგი, ჯერ შევაჯამოთ 2020 წელი. და შემდეგ ყვევისობროთ ახალ წელზე და თქვენს ტრადიციებზე და აქვე ჩვენს მსმენელებს ვეტყვი რომ თქვენ გვესტუმრეთ ახალი სიმღერით, რომელიც ასევე დაპრემიერდება დღეს ჩვენს გადაცემაში. სხვათა შორის დიდი მოწონება დაიმსახურა ერთ-ერთმა ბოლო თქვენმა ნამუშევარმა, რომელიც გაჟღერდა ჩვენს ეთერში. ითხოვს ხალხი, მოსწონთ, უყვართ, ასე რომ მინდა მოგილოცოთ ეს ამბავით. მადლობთ. და რა შეიძლება ახლა აი ამ წელს, რომელსაც ყველანი ერთად ვაცილებთ და რომელიც საკმაოდ რთული აღმოჩნდა არა მარტო ჩვენთვის, არამედ მთელი მსოფლიოსთვის. Ну, 2020-ის უყველასთვის ნორმალურად დაიწყო, ასე ვიტყოდ, ვიდრე ეს კორონა არ გამოჩნდებოდა. Ну, ბევრ ნაკლებად ახლა ყველა წელი ყველა ადამიანისათვის, ну, ზოგისთვის კარგია, ზოგისთვის ცუდი, მაგრამ ასეთი უკვე საკმაო ასაკში მოვიყარე და ასეთი არ მახსოვს მე ცხოვრებაში, რომ მთელი სახელმწიფო ყოფილიყო ასეთ მდგომარეობაში და არა მარტო ჩვენი სახელმწიფო, საერთოდ მთელი დედამიწა ასეთ მდგომარეობაში ყოფილიყოს, რომ კორონის დაწყების მერე ჩამოვარდა ასეთი დიდი პანიკა და არა ტყვილად ამ კორონა მოიტანა დიდი სიმწარე, დიდი განცდები, ძალიან ბევრი ადამიანი დაიღუპა, ძალიან ბევრი ავატარის და უმეტესობას კიდე ძალიან გვეშინია, ასე ვთქვათ, ხო? მე მაგალითად გამოკეტილი ვარ და სულ პირბადი დავდივარ და ნუ ასე. სახშის პირბადით ხომ არ დადიღართ? არა, სახშია. ასე უბრალოდ ეგეთი ადამიანები, ანუ იმდენად ეშინიათ, რომ აი ამ რეგულაციებს საკმაოდ მკაცრად იცავენ. ანუ თქვენ იქ და გამომდინარე, რომ გეშინიათ ამ კოვიდის უფრო მეტად ვიდრე თქვათ სხვებს, ანუ იცავთ ყველა იმ რეგულაციას, რაც არის, ხო? თაკო ისა მთელი ოჯახით, შვილებით, შვილიშვილებით ვიყავი ხიზნული ტაბახმელაში, იქ ცალკე სახლი მაქვს და ეზოში და სახლში ვიყავით გამოკეტილი და არაფერი არ ვაშინებდა. ხო, გარდა იმისა, რომ მაღაზიაში დავდიოდით, ახლა თუ შულზე გაწერია მაღაზიაში კი რა, ისე გადმოფრინდება რაღაცნაირად და შეგეყრება ღმერთმას უყელა ჯვარი წერი დავაკავე. ხო, ნუ აი ამ ამატყობა მე თა როგორც ვიცი თქვენი საქმიანობიდან გამომდინარე, თქვენ საკუთ ბევრჯერ გიწევდათ კიდე ხო რუსეთში წასვლა, წამოსვლა, ხა თავისთავად ალბათ ვერ ახერხებთ. ვიყავი წასული ჯერ კიდევ რო არისო ძალიან ესეთი ასე ძალიან რო არისო გააფრთებული ეს დავადება. დია. მოვასწარი, ესე იგი მანქანით ვიყავი წასულები მე და ჩემი მეუღლე, დაუბრუნდით და ნუ მოვხვდი რა თქმა უნდა კარანტინში. გუდაურში. კარგად დაისვენებდით გუდაურში. ნუ და არის ისე ჩემთან მერჩივნა, მაგრამ ხო, წესი წესია. კანონია და რა თქმა უნდა დავემორჩილე რაღაცა პერიოდი და მე გადამიყვანეს იზოლაციაში, შეამოწმეს იქ მაქვს თუ არა მაქვს. ნუ ყველაფერი გზა იყო. კი, რა თქმა უნდა, ღმერთის წყალობით. და ამ პერიოდში სტუდიაც სტავახველაში მაქვს და ნუ სხვა საქმე რო არ მქონდა, წერდი სიმღერებს. და ბევრი სიმღერები დაიწერა. საკმაოდ ბევრი სიმღერა დავწერა. სხვათა შორის მე მინდა აღვნიშნო, რომ გარდა იმისა, რომ საკმაოდ რთული წელი იყო ჯანმრთელობის მხრივ, 2020 წელი ყველა ის ხელოვანი ადამიანი, ვინც სტუმრობს ჩემს გადაცემას, რატომღაც აღნიშნავს, რომ საკმაოდ ბევრი კარგი საინტერესო სიმღერა პროექტი შეიქმნა ამ წელს, ანუ ერთი რაღაცა პლუსი ქონია ჩვენ სფეროს, ასე ვთქვა, ხო? ერთადერთი პლუსი რაღაც გარკვეული ხალხისათვის, ხო, ვინც ვისაც შეეძლო სახში დაკავებულიყო რაღაცით. ნუ ძალიან ბევრი ხალხი სახლიდან მუშაობს ინტერნეტით და რაღაცას თავს აბავს, მაგრამ ძალიან ბევრი ხალხი გაჭირვებაში ჩავარდა. მუშაობა დარჩა კი ბატონო, გეთახმებით. ძალიან
განვიცდი მეც იმას, რომ ჩემს გარშემოს უყელას უჭირს, უყელას სიტყვი ძალიან ცუდი წელი. იმედი მაქვს მალე, მალე უკვე გადის რაღა დარჩა ორი დღე. გავაცილებთ 2020 წელს და იმედი მაქვს 2021 წელს ნელ-ნელა ეტაპობრივად დაλαგდება ეს თემა. ღმერთმაქნას უპირდებიან, ჩვენც უნდა დავიჯეროთ მეტი რა გაქვს. სხვა გზა არ არის. სხვა გზა არ არის. უნდა დაველოდოთ იმ ვაქცინას, რომელიც არ ვიცი როდის იქნება. ხო, ახლა მე 60 გადაცილებული ვარ და ალბათ. უი, არ გეტყობა. ცოტა, არა, ნუ მე თავსული, მე უკლემიული. კარგით, როგორ ვულით თავს, აბა? საღამობით მაცივაში ვიძინებ ხოლმე. კოვიდის არ გეშინიათ, მე მაცივაში ცივა. არა, კოვიდის სიცივისგან არ იმართება ეგ ძალკე უბედურება ვირუსია რაღაცა. და ჯამთელობას გესურებთ და გაციებასთან და გრიპთან დაკავშირებით სუყელას ურჩევ. დალევა? არა, ავიცარი. ავიცარი და რაღაც აი მაგ კუთხიდან გამომდინარე შედარებით შემშვიდებული ვარ. გასაგებია. კარგს, მე როგორც მივხვდი, ტაბახმელა საკვათ ხშირად ახსენეთ, ანუ ახალ წელს ტაბახმელა შეხვდებით, ხო? ხოჯერ არ გადაგვიწყვეტია ან ტაბახმელაში შევიკრიბებით ოჯახი და ან თბილისში. კარგი, რაიმე ისე ტრადიცია ხომ არ გვაქვს ახალ წელთან დაკავშირებით. აი ახლა მოდის მაგალითად აღმოსავლური კალენდრის მიხედვით ხარის წელი. ეცნობით თუ არა იმ რაღაც გარკვეულ ინფორმაციებს, რომელიც აი ამ ყვითელ პრესაში იწერება ამ წელთან დაკავშირებით და ზოგადად როგორია თქვენი საახალწოს უფრა ნაძვის ხის მორთვის ტრადიცია? ხო, ნუ ნაძვის ხეს აუცილებლად ჩემი ქალიშვილი ყველა ვარიანტში დგავს. ყოველწლიურად ახალს ყიდულობთ თუ ისაა? არა, გვაქვს ერთი ლამაზი ხელოვნური, ახლა ისა რა ქვია, შეიძლება უფრო კარგი იყოს ნამდვილი ნაძვისის დადგმა, მაგრამ რა ვიცი, ჩვენ ასე გვაქვს, რომ ავჭრი ახალს, ესე იგი გვაქვს ესეთი ლამაზი ძანვერცხლისფერი მწვანე ტიპული რაღაცა. ახალი სათამაშოები? ხო, სათამაშოებს ამატებენ ხოლმე. ვამატებთ ხოლმე, ხო. მე უბრალოდ ახალ სუფრაზე შეხება გორმანი ბრანდებით ალბათ, ხო? ხო, ნუ ახლა ჩვენ ტრადიციულად ქართულ სუფრაზე რა უნდა იყოს? საუცილებლად გოჭი უნდა იყოს და საცივი უნდა იყოს და კიდევ მოხაშული ბურვაკის ხორცი, ხო? ხო, ეს არის ხო ინდაური, ნუ ინდაური რა თქმა უნდა საცივში, მაგრამ იმის გამო რომ ზამბერმა ისეთი დიეტები დაიწყო, რომ ინდაურიო ძალიან მსუქანიაო, ქათამსარჩევენ. ეხლა გემოვნებაზე. ნუ გაჩენ გემოვნებაზე აკებატონ დამოკიდებ. ერთი სიტყვით, აი ეს სამი რაღაცა, მე ახლა სალათები ისინი. ყოველთვის ამშვენებს თქვენს ახალწო სუფრას. ფურჩხელები. აჰა. ეს ხილი ალბათ თავსაც. კარალიოკის ჩირები და ხილი, ხო? კარგი, ჩიჩილაკი თუ გაქვთ ხოლმე? ხო, იცი რატომღაც აი ჩემსა და ჩემი მეუღლის პერიოდში არ იყო ეს, მერე გამოჩნდა და რაღაც ჩიჩილაკის. ხო, ეხა იმდენად არის, იმდენად ბევრი ჩიჩილაკია გარეთ, რომ აი მე რატომღაც მაქვს სურვილი ჯერჯერობით არ მიყიდია, მაგრამ ფიქრობ, რომ საინტერესო იქნება. ხო, ლამაზია და შეიძლება რომ კი, მაგრამ აქამდის არა. მაინც ჩვენია ჩიჩილაკი. აჰა. კარგი, და საჩუქრების ტრადიცია თუ გაქვთ ოჯახში? აი გიჟდები, როცა რთული თემა წამოწია. ესე იგი, რამდენიც ვართ ყოველას სათითაოდ, იმაზე არ არის მარტო საქმე როგორ, ხო? აი საჩუქრის ყიდვა ძნელი ჩემთვის არის იმითი, რომ აი უნდა აურჩიო და მოეწონება თუ არ მოეწონება. და წინასწარ რომ კითხოთ არა, ანუ ხო ეგ არ მოსულა. არ მოსულა? რა, აი შეიძლება ადამიანს რაღაცა დიპლომატიურად. არა, ყურის მოყურით, ახლა მაგალითად ჩემშვის უნდა დახომე მაშინ აიფონების, ეხლაც არის ეგ, მაგრამ აი მაგ განსაკუთრებით ისუნდოდა და მე ნაძვის ხის ქვეშ დევთხომე ამ საჩუქრებს, ხო? და მე იწება იქ შენი საჩუქრის ებნა იმისის. ნუ სუყელასვის რაღაცა გროვდება და განამარტო მე, მე ისინი ჩქო ყიდულობენ სუყელასვის. კი, თავის თავად, მაგრამ გაცვლა ხდება. ხო, იმდენი საჩუქრები გროვდება, ესა კითხი კარგად არის მოგვარებული. ანუ წელსაც იქნება საჩუქრები. კი, აუცილებლად. ფოტოშორის დავაგვიანდი, კაი გამახსენე, ცოტა. უი, რასაც ერთი დღე დაგჭათ, ისეთი საცობია, რომ ხვალ დილიდან მე უკვე უნდა იზრუნოს. ხოლე ხა წახვალ მაღაზიებში და რასაც გინდა იმას იყიდი რა, ძალიან ის არის რა. ჯერ ვერ შეახსოვთ მაღაზიაში. წლევანდელი წელი შეიძლება რაღაცებით საპატიო გახდეს. იაფად გამოვიდეთ. გამოვიდეთ, ხო. კალმისტრებით და ფანქრებით. თქვენ ყველაზე მეტად რას ისოროებდით ახალ წელს? კი.
იქნება თუ გვისმენენ ახლა თქვენი ოჯახის წევრები და აი ლამაზი ფორმით მივაწვით. ჩემო გოგოებო, მეუღლეს და ქალიშვილს. თქვენ იცით მე რაც მინდა. იგივე მოდელი, მაგრამ უფრო ახალი და. ოჰო, ტელეფონზეა საუბარი? არა. არა. უფრო დიდ საჩუქარზე. ოჰო. ავტომობილზე. რას ამბობთ? გამომიცვალეთ რა, ბოლოსო და ბოლოს რა, უფრო ახალ მოდელს გავაგებინეთ. კი ბატონო, ხო გვისმენენ ახლა. ნამიოკად ჩავთვალოთ. კარგი, დაი ნახოთ, თქვენ თუ თქვენი გოგონები გაჩუქებენ აი ამ საჩუქარს, გსურთ. ჩვენ აუცილებლად გავაჟღეროთ შემდეგ ჩემს გადაცემაში, ეს იქნება. ვერ გაწოდებიან ეს ისეთი. ექსკლუზიური ინფორმაცია ჩემი წინასწარ ახალზე გადაცემის არის 2021. მოდით ახლა ჩვენ სანამ ახალ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ, მიულოცეთ დამდეგი შობა ახალი წელი, ყველა იმ ადამიანს, ვინც გვისმენს, ვინც უსმენს რადიო არ დაიდარდოს. მსმენელებს თქვენ ძალიან უყვარხართ და თუ თქვენ თავად ახერხებთ და უსმენთ ხოლმე არ დაიდარდოს, თავადაც მიხვდებოდით, იმიტომ რომ საკმაოდ ხშირად ითხოვენ თქვენ სიმღერებს, რომელიც ჩვენს ეთერში ჟღერს. აქვე არ შემიძლია კიდევ ერთხელ არ აღვნიშნო, რომ ის სიმღერა, რომლის ავტორის თქვენ მზადებით, რომელსაც მე ვასრულებ, ძალიან მიყვარს სიმღერა, კიდევ ერთხელ შეგიყვარებ და მადლობა ამ სიმღერისთვის და ამ უფლებისთვის. ხო და ახლა მიმართეთ თქვენს გულშემატკივრებს, არ დაიდარდოს გულშემატკივრებს და მიულოცეთ დამდეგი შობა ახალი წელი. მადლობთ ამ საშუალებას, რომ აძლევ. დავიწყებ ცოტა მოწყენილი თემით. ამ წელს სწორედ წლის მეორე ნახევარში, როდესაც უკვე კორონა ძინვარებდა, გადამეცვალა ძალიან ახლოს მეგობარი და მე მიდა იმის ოჯახს მიულოცო დამდეგი ახალი წელი და რა ვიცი რა სიტყვებით ვანუგეშო. ერთი სიტყვით ყოფილიყვნენ თვითონ კარგად, რომ შალვა სახელი დიდხანს ატარონ და არ დავივიწყოთ. ასევე მეორე მეგობარი, გადასარევი პიროვნება, პროფესორი ალეკო მახარაშვილი იყო ასეთი კარგი ადამიანი და უეცრად არაფრისგან ჯამთელი ადამიანი უცებ დაიძინა და ვერ გაიხოცა. აი ამათ ოჯახებს განსაკუთრებით მიულოცავ და გადავალ ახლა უფრო ცოტა მხიარულ ნოტაზე. ჩვენო მსმენელებო, არ დაიდარდოს მოყვარულებო და თქვენი გულშემატკივრებო და ჩემო გულშემატკივრებო თქვენს მოგილოცავთ დამდეგ ახალ წელს. ღმერთმა ეს წვალება, ეს მოწყენილობა, ეს გაჭირვება ყველაფერი 2020 წელში დაგვატოვებიოს და 2021-დან სულყველანი ვიყოთ, ბედნიერები, გახარებულები და გვიხაროდეს ჩვენი სახელმწიფოს ბრწყინვალება. აი ესეთი დრო დამგარიყოს. 21-დან უცებ ალბათ ვერ გავბრწყინდებით, მაგრამ ღმერთმა იმედის გაქრობა იმედის გაქრობისაგან ღმერთმა დაგვიფაროს. ჩვენ უნდა გქონდეს იმის იმედი, რომ სულყველანი კარგად ვიქნებით, გავბრწყინდებით, ავშენდებით, გავდიდდებით და ასე შემდეგ. სულყველას მოგილოცავთ. არც ერთი ადამიანი არ დარჩენილიყოს 2001 წლიდან, 2021 წლიდან, არა ვარ მიჩეული, ხედავ? ხო, ცოტა რთულია, ხალხს მეც ანონს რო წერდით 2001 წელს ვარ. 2021 წლიდან სულყველა ადამიანი იყოს თვითკმა ყოფილი, თავისი ოცნებების ასრულებით და ჯანმრთელობით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და შენ განსაკუთრებით თაკო, ასეთი ბრწყინვალე, კარგი ადამიანი ხარ. შენ რომ გადაცემას ცოტა ქაოსურად დაგხვდით, იმიტომ რომ რაღაცა ეს არა უშავ, შენ რომ გადაცემას დაიწყებ ხოლმე მოწყენილი ადამიანიც რო იყოს, ისეთი ნარნარი ხმა გაქვს, ამას პირველად არ გეუბნები, ისე ბრწყინავს შენი ხმა, რომ სულ ყველა კარგ ხასიათზე მოყვა. მადლობა, დიდი მადლობა და ახლა მე მინდა ვისაუბროთ ახალ სიმღერაზე, ვაკე დიდუბე. ხო, აბა როდის დაიწერა ეს სიმღერა და ეს სიმღერა წინათ რო ყავდით მოწეული, როდის იყო ეს? მაშინ უკვე მზად ქონდა, მაგრამ მასტერინგი არ ქონდა დაკეთებული და ამიტომ მაშინ მხოლოდ ის თურმე ადრე რუსთავაზე დადიოდა. კი, რა ეს სიმღერა უყურ ძალიან. ხო. ის სიმღერა გავაპრემიერეთ და ეს გადავდეთ. აი ეს დავამთავრე ეს სიმღერა. მინდა დიდუბელები გავახარო, რომ ну აქ ვახსენებ უკვე ყოველთვის არის ვაკის ხსენება, სოლოლაკის ხსენება, აქაც აბულთ გამოვტოვე და ვახსენებ. ну ესე იგი მე ვაკე საბურთალოში შევდიო, ხო? შედიხარ, ხო? ხო და
აქ დიდუბელების ჩავთე გადასარევი ხალხი და წინა გადაცემაში მე შევპირდი რომ იქ ნახალოკელები იქნებიან თუ გლანელები თუ სხვები იმათაც რაღაც სიმღერას მიუძღვნი და დაიწერა ბევრი სიმღერები ზოგადად კოვიდის დროს როგორც თქვენ აღნიშნეთ და იმდენი სიმღერები მაქვს ვიცით უკვე თქვა შემდეგი სიმღერა და კლიპიც გადაიღეთ ხო აი დღეს იყო საუბარი ორი სიმღერიდან ჩვენ ერთ-ერთზე შევაჩერეთ არჩევანი ანუ ამჯერად ჩვენ დავაპრემიერებთ ვაკე დიდუბეს იმ სიმღერის რომელიც თქვენ შეპირდით თქვენს რადიო მსმენელებს ჩვენს მსმენელებს და თქვენს გულშემატკივრებს და აქვე მინდა ორიოდე სიტყვით ვისაუბროთ აი იმ ვიდეო რგოლზე ხო პარალელურად დავწერე კიდე ერთ სიმღერა თაფლისფერი თვალები კლიპის გადავიღე ვისაც სურვილი აქვს ამის ნახვის YouTube-ზე ჩემ სახელს და გვას კოტე ქარუმიძე სრულაკრიფავს იქ ამ სიმღერას ამ კლიპს და სიმღერას ნახავს და მოუსმენს რატომღაც ასე გადავწყვიტე რომ ის კლიპი შინაურწერში გადამეღო და ჩემს ეზოში გადავიღე და რაღაც თითქოს ლამაზი და კარგი გამოვიდა არის ერთი ლამაზი ბიჭი გვარად იაშაღაშვილი ოპერატორი რომელმაც გადაიღო ესა და კარგად გამოვიდა წინა კლიპის მაგან გამიკეთა და ესეც ანუ ეს ვიდეო რგოლი უკვე არის YouTube არხზე ადვირთული და შეუძლიათ თქვენს გულშემატკივრებს ნახონ მოიწონონ და ისე ამოვნონ და ახლა მოვისმენთ უკვე ახალ სიმღერას ვაკე დიდუბე დაპირებული სიმღერა ჩვენს წინას ახალწო გადაცემაში არის 2021 და თქვენ სტუდიაში ჩაიწერა ხო სიმღერა ხო და როგორც ყოველთვის მე მოსკოვში გადავაგზავნე და ოლეგმა გამიფილტრა ну сабало мастеринги балансе котнис мас хо დანარჩენი ყველაფერი შეიქმნა თქვენთან კი დიდი მადლობა მომზანებისთვის მე მინდა მოგილოცოთ დამდეგი შობა ახალი წელი და პირველ რიგში ჯანმრთელობას გისურვებთ და ყოველივე საუკეთესოს მომავალ წელს თქვენს გოგონებთან ერთად როგორც თქვენ მოიკითხეთ და როგორც თქვენ აღნიშნეთ თქვენს ოჯახთან ერთად ანუ ეთერშია ჩვენი წინას ახალწო გადაცემა არის 2021 კოტე ქარუმიძე ახალი სიმღერა ვაკე დიდუბე